საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები, სოცდისკუსია, თამარ თარგამაძესთან ერთად, რადიო იმედზე. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, 17 დეკემბერი, ბარბარობის დღესასწაული და მინდა მოგილოცოთ და გისურვოთ წარმატებები. დღევანდელი გადაცემას უ სხვა ფორმატით გავა ეთერში. გარდა იმისა, რომ ბარბარობა ჩვენ მასწავლებლა უკვე კარგად იცის, რომ დღეს რადიო იმედის დაბადების დღეა, ჩვენ საყვარელ რადიოს 12 წელი შეუსრულდა. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩემს კოლეგებს და ერთ გუმსმენელებს. ასე გვაქვს სურპრიზი თქვენთვის, შეგიძლიათ დაარეკოთ და მოგილოცოთ პირდაპირ ეთერში და ყველაზე ორიგინალური მილოცვის ავტორს გადაეცემთ ცემა პრიზი, რადიო იმედის ლოგოთი გაფორმებული ჭიქა და ერთი ბოთლი ღვინო, ასევე რადიო იმედის ლოგოთია ისიც გაფორმებული. 2012-11-99-2011-88. ახლა კი სანამ ჩემო ერთგულო მსმენელებო, თქვენ მოიფიქრებთ ორიგინალურ მილოცვას, მე შემოგთავაზებ სიუჟეტს, სადაც კიდევ ერთხელ გაიცნობთ იმ ადამიანებს, რომლებიც რადიო იმედს ქმნიან დღეს. Радио, რომელსაც უსმენთ და ენდობით. Радио, რომელიც ყოველთვის მოვლენების ეპიცენტრია. Радио იმედი 12 წლისა. ზუსტად 12 წლის წინ 105.9 მეგაჰერცი ხშირეზე პროფესიონალთა გუნდი შეიკრიბა მხოლოდ ერთი მიზნით, ეთქვა სიმართლე. ფრაზა, რომელმაც წლების წინ პირველად გაიჟღერა Радио იმედის სავიზიტო ბარათია დღესაც. მოიგეთრო, გაიგე მთავარი. წლების განმავლობაში რადიო იმედი ვითარდებოდა, თანამშრომლები იცვლებოდნენ, თუმცა თავის ერთ გუმსმენელებს მუდმივად განახლებულ პროექტებს თავაზობდნენ. მე შევეცდები დღეს კიდევ ერთხელ გაგაცნოთ ის ადამიანები, რომლებიც რადიო იმედს ქმნიან. დილამშვიდობისა. აბა გამოიღვიძე. ამოძრავდით, დაიკოკეთ. მე ვარ კოდიკო თოლორაია. ეს კი ჩემი შესანიშნავი სალომეები. დილა იმედისა. ნიკა მარგველაშვილთან და ნიკა წულუკიძესთან ერთად. ყოველი დღე მსმენელებისთვის იწყება ენერგიულად ენერგიულ წამყვანებთან ერთად. მაგრამ ყოველი დილა და რა თქმა უნდა დღე რადიო იმედის საინფორმაციო გამოშვების გარეშე წარმოუდგენელია. ქრონიკა FM. რადიო იმედის ეთერში. პირდაპირ ეთერში რადიო იმედის საინფორმაციო გამოშვება. ქრონიკა FM-ი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ამდენ სხვა ამბებით პირდაპირ ეთერში ბრუნდება რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური. პირდაპირ ეთერში ბრუნდება ქრონიკა FM, ახალ ამბებს თამარა ბრამშტოლ საინფორმაციო გამოშვებას სტუდიაში მუშაობს ნუცაკა. საინფორმაციო გუნდის ყველაზე კარგად ნაცნობი ძველი ხმები უკვე მე-12-ეთ ულოცავენ თავის კოლეგებს და მსმენელებს დაბადების დღეს. ეკა კაკულია, თამარა ფშილავა, ირმა ებრალიძე და ეკა ვეფხვაძე საუბრობს. რადიო იმედი ჩემთვის არის ცხოვრების გარკვეული ნაწილი, იმიტომ რომ უკვე 12 წელია, მე-13 წელი აქ მუშაობ. ეს პირველ რიგში არის ჩემთვის სამსახური, სამუშაო, რომელსაც უძღვნი ცხოვრების გარკვეულ ნაწილს. არის აგრეთვე მეორე სახლი, მინდა დიდი სიყვარულით მიულოცო რადიო იმედის დაბადების დღე. რადიო იმედის მთავარი ხმა ნიშნავს უპირველეს ყოვლისა მართლა ძალიან დიდ პასუხისმგებლობას. ძალიან დიდი ხანია, რაც აქ მუშაობ 2003 წლის დასაწყისიდან დღემდე. ძალიან მიხარია ყოველი დღე, რომელიც ვიცი, რომ რადიო იმედით უნდა გაგრძელდეს. 12 წელი ალბათ ძალიან ცოტა ზოგადად ისტორიისთვის, მაგრამ მედიისთვის არის არც თუ ისე ცოტა. 12 წელი ერთი და იგივე სამსახურში მუშაობ და ეხა დავფიქრე და მარ არის ყოველ შემთხვევაში მარტივ, ეს არის ჩემთვის ოჯახი. პირველ რიგში ვულოცავ რადიო იმედს, მის შემოქმედებით ჯგუფს, საინფორმაციო სამსახურს, მთლიანად მთელ ჯგუფს. 12 წელი არ არის ცოტა. შეიძლება არ ძალიან ბევრი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რადიო იმედისთვის, იმიტომ რომ ბევრი რამე გადაიტანა ამ რადიომ. ძალიან დიდი ხანია მე პირადად აქ ვარ, წასული, მობრუნებული და ასე შემდეგ. ბევრი ბრძოლა გამოვიარეთ და მინდა რომ ყველაფერი გქონდეს საუკეთესო. პოლიტიკური მოვლენები, საკანონმდებლო ინიციატივები, სოციალური საკითხები, ეკონომიკური სიახლეები, გასართობი და შემეცნებითი გადაცემები, ეს მცირე ჩამონათვალია იმ მრავალფეროვანი სპექტრის, რომლის მოსმენაც რადიო იმედის მსმენელებს შეუძლიათ. თოქშოუ ქრონომეტრი, ეკა ვეფხვაძესთან ერთად, რადიო იმედზე. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. პიარ ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. ჩვენ მზად ვართ
პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. ტერაბაიტი, შენი ყოველდღიური მეგზური უხილავთ ციფრულ სამყაროში. ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ток-шоу უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. ყოველ პარასკევს 19 საათზე. მიშა მიმინოშვილი თქვენთან ერთად მოარგებს X-კოდს და შიფრული X-ფაილების გასახსნელად. ეკონომიკსი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. სოც დისკუსია. ყოველ შაბათს საღამოს 10-დან 12-მდე. შეიტანეთ ჯაზოთერაპია. იყო სმენადი, ეს დიდი ძალის ხმევას მოითხოვს, ამიტომ ხარისხზე ხმის რეჟისორების და პროდაქშენის საუკეთესო გუნდი ზრუნავს. გოჩა მაზანაშვილს, ნინო ოჩხიკიძეს და მიშა მიმინოშვილს მოუსმინოთ. იმდენად რამდენადაც რადიო ტელევიზიისგან ძალზედ განსხვავებულია, უფრო მეტი ძალის ხმევა ჭირდება რადიოს გაფორმებისთვის. უკვე 12 წელია ამ საქმეს ვემსახურები ჩემს თანამშრომლებთან ერთად და ძალიან მიხარია. რომ რადიო იმედი 12 წლის გახდა, ულოცავ ყველა ჩემ თანამშრომელს რადიო იმედის დაბადების დღეს. ულოცავ რადიო იმედის დაბადების დღეს, უკვე 12 წელია, რაც აქ ვარ. ეს უკვე ჩემთვის თითქმის მეორე სახლია და ძალიან მიყვარს რადიო იმედი, ყველა თანამშრომელი და ულოცავ. ეს სამსახური არ არის, მარტო ადამიანების ერთობა და თუ რამე კარგი გამოდის, ეს მხოლოდ ადამიანური ურთიერთობის გამო გამოდის კარგი. შეგვიძლია თავმოთქვა, რომ ჩვენ მართლა ერთმანეთი ყველა გვიყვარს და ყველა ერთმანეთის გვერდში ვდგავართ და ეს მხარდაჭერა ნებისმიერ დეტალში ვლინდება. რას ნიშნავს თქვენთვის რადიო იმედი? ამ კითხვაზე ჩემს კოლეგებს ბევრი არ უსაუბრიათ. მათი პასუხი იყო მარტივი. იმედი ოჯახია. გილოცავთ ერთგულ მსმენელებო და კოლეგებო. რადიო იმედი 12 წლისა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში იმედი ამ მოკლე სიუჟეტით კიდევ ერთხელ გაგაცანით ის ადამიანები, რომლებიც რადიო იმედს ქმნიან ჩემთან ერთად დღეს. ასევე მსმენელი გვყავს ჩვენ ხაზზე, იგი მზად არის მიულოცოს რადიო იმედს და ნახოთ აბა თუ მოიგებს იგი პრიზს. მოგესალმებით, გილოცავთ პირველ რიგში ბარბარობის დღესასწაულს, დაესწარით მრავალს და გისმენთ. გამარჯობა, გილოცავთ ბარბარობას ამ წინა დღესასწაულს, დაესწარით მრავალს თქვენ. ძალიან მოყვარხართ თქვენი ერთგული სმენელი ვარ, ძალიან მოყვარხართ. ყველაფერი თითქოს ძალზეც აკეთებს. Ну, იმდონეზე რა დონეზე გიშვათ, უკვე წლებია. და მომწონს თქვენი ყველაფერი აბსოლუტურად. ძალიან გემოვნებიანი გადაცემები გაქვს, გემოვნებიანი მუსიკა. Ну, საინფორმაციოზე არაფერს აღარ ვამბობ. მინდა რომ ყველა ხელისუფლებას, ყველა მეპატრონეს და ყველა ამის გაუძლოთ. ძალიან მოყვარხართ და მინდა რომ სულ იარსებოთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენი სახელი და გვარი რომ გითხრათ. მაგდა კერატიშელი. დიდი მადლობა მაგდა მოლოცვისთვის, მეც გიერთები გილოცავ ბარბარობის ბწყინვალე დღესასწაულს და დაველოდოთ მომდევნო მსმენელებს 2-92-11-99-2-92-11-98 შეგიძლიათ დარეკოთ, მოგვილოცოთ პირდაპირ ეთერში როგორც ბარბარობა, ასევე რადიო იმედის დაბადების დღე და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ყველაზე ორიგინალური მილოცვის ავტორს გადაეცემა დღეს ორიგინალური პრიზი, ჭიქა რადიო იმედის ლოგოთი გაფორმებული და ასევე ერთი ბოთლი ღვი ნო, რომელიც ასევე რადიო იმედის ლოგოთია გაფორმებული, მე მგონი რომ საახალწლო სუფრას დაამშვენებ და ეს ერთი ბოთლი ღვინო თან გაგახსენდებოდათ რადიო იმედი. რადიო იმედი ხო თქვენთან უკვე 12 წელია, რაც თქვენ სახლებშია. მომართული გაქვთ FM 105 და 9 და ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი მსმენელი შემოვიყვანოთ ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, გენაცოლე გიპირვეში გილოცავთ ბარბარობის ბწყინვალე დღესასწაულს. 12 სახარება გფარავდეთ. აი 12 წელი ეს რელიგიური დღე არის, რიცხვია. 12 სახარება გფარავდეთ, თქვენ ხართ ინფორმაციის ისეთი სწრაფის საშუალება, რომ ყოველთვის ყოველ ნახევარ საათში ყურებ დაცხვეტილი გისმენთ. უშუალოები, ძალიან კარგები, თბილები და გისურვებთ ღვთის წყალობას და სამრამეს. ცხოვრების მანძილზე თქვენ და თქვენ სმელელებს არ გამოგლეოდეთ თავში ტვინი, მუხში კონდე და ჯიბეში ფული. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი სახელი და გვარი რომ გითხრათ? სოფიკო თვალიაშვილი, ქუთაისი და გირეკავთ. ქალბატონო სოფიკო, იმ შემთხვევაში თქვენ თუ მოიგებთ იმ ჩვენს ორიგინალურ მცირე პრიზს, მაგრამ დასამახსოვრებელს აუცილებლად მომდა მობძანდეთ პარასკევს ჩვენ რადიო იმედის. ხო, შეიძლება თუ მოვიგე იმ შემთხვევაში იმედი მაგ ჩემი დალოჩვით. ხო, ჩაგაწეინე ფეთეს მიღმა ახლობლის ნომერს
ის მოვა, კარგი გენაცვალე. კი ბატონო, ერთ-ერთს მიღმა, რედაქტორი ჩაიწერს თქვენს კოორდინატებს და ამ შემთხვევაში დაგიკავშირდებით. 2-92-11-99-2-92-11-98 გელოდებით მსმენელებო, გაქვთ შანსი დაგვირეკოთ და მოგვილოცოთ დაბადების დღე. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს. უბრალოდ რეკლამა ახლა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით და გექნებათ დრო იმისთვის, რომ უფრო მეტი დრო დაგვირეკოთ, მოგვილოცოთ და მიიღოთ ორიგინალური პრიზი. ასე რომ დაგველოდეთ. სოც დისკუსია თამარ თარგამაძესთან ერთად. ჩვენ დავლოდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, დღეს არის ბარბარობის დღესასწაული. მინდა კიდევ ერთხელ მოულოცო ჩვენს მსმენელებს, რომლებიც პირდაპირ ეთერში ხაზზე გველოდებიან. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ბარბარობას გილოცავ დაბადებით დღეს. დიდი მადლობა. მინდა მოგიწნათ პატარა ლე. სამწუხაროდ გაითიშა მსმენელი, თუ კიდევ ერთხელ დაგვიკავშირდებით და თქვენს ლექს მოგვიყვებით, ძალიან გაგვახარებთ, ძალიან მაინტერესებს რა ლექსი მოგვიცნა მსმენელმა. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ, გილოცავთ პირველ რიგში ბარბარობის დღესასწაულს. ალო. მოგესალმებით. მოგესალმებით. ულოცავ რადიო იმედს დაბადების დღეს. იყავით სულ ასეთი ობიექტურები და ოპერატულები. 12 წელი მართლაც რომ სოლიდური თარიღია მედია სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა ასეთი კარგი მოლოცვისთვის და მინდა თქვენი სახელი და გვარი რომ გითხრათ. თედო ჯამბურია. თედო ჯამბურია. დიდი მადლობა ბატონო თედო. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. ალო, მოგესალმებით, ისევ მე ვარ. დიახ, დიახ. პატარა ლექსით გილოცავ დაბადების დღეს. დიახ, გისმენთ. მუდამ იყავით უკდავი, ვით 12 მოციქული. სული ყავით ახალგაზრდა მზეჭაბუკი მოციფული. საქართველოს იმედი ხართ, სული ყავით ბედნიერი და მრავალჯერ მომელოცოს იუბილე მშვენიერი. ძალიან დიდი მადლობა ასეთი თბილი ლექსისთვის. ქალბატონო, თქვენი სახელი და გვარი რომ გითხრათ. ეთერ ვარშანიძე. ქალბატონო, ეთერ მოგების შემთხვევაში აუცილებლად დაგიკავშირდებით და უნდა მობრძანდეთ რადიო იმედის ოფისში, რომელიც მდებარეობს დიღომში, ლუბლიანას 5 ნომერში. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს ხაზზე. მოგესალმებით. ალო. მოგესალმებით. ალო. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. აი, გილოცავთ გადაცვალე ბარბაროსს და 12 წლის იუბილეს. ყველაზე ცნობად და იმედიან რადიოს. გისმენთ ხალხისათვის, ყოფილიყავით. საყვარელი, სასურველი და საინტერესო. როგორც თქვენი გადაცემა, მადლობთ. დიდი მადლობა, ქალბატონო, სამწუხაროდ გათიშა მსმენელმა. ძალიან სამწუხაროა, თუ დაგვიკავშირდება და გაგვაგებინებს თავის სახელს და გვარს, ძალიან გაგვიხარდება. კიდევ ერთი მსმენელი გვყავს ხაზზე. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით, ჩემო საყვარელო იმედო. გილოცავ დღევანდელ დღეს ბარბაროსს, მრავალს დასწრებოდეთ. 12 წელი, 12 მოციქული, 12 იმედი. მიმატებული კიდევ 2-0 და ყველაფერი რაც კი არსებობს ქვეყანაზე, თქვენ გილოცავთ და გისურვებთ. თან ისეთი სახელი ქვიათ, იმედი. ღმერთმა ნუ მოგვიშალოს თქვენი იმედი, ჩემო ძირფასებო. მე ვარ ერთ-ერთი არა და ერთი თქვენი ძალიან, როგორ გითხათ, იცით, ყოველთვის რომ გისმენთ. არ არსებობს ვიქტორინას თუ მოვასწარი და ხომ კარგი, მაგრამ დღეს ვიქტორინაშიც გამიმართლა და მეათე გამარჯვება მოვიპოვე ვიქტორინის დღევანდელ დღეს. გილოცავ, საიუბილეო მოგება ქონია ჩვენს ეთერში. დიახ, და ისე უცფად გავითიშე ეთერიდან, რომ ნიკას და კოტეს და სალომეს და ნუკას ვერ მიულოცე, უცფად გამთიშეს, მაგრამ აი სულ იმედიანად ყოფილიყავით და ჩვენ სადარაჯოზე, რასაც ქვია იმედი, ღმერთმა ნუ მოგვიშალოს თქვენი იმედი. თქვენი სახელი და გვარი? ზოია ახობაძე. ქალბატონო ზოია, დიდი მადლობა მოლოცვისთვის, ასეთი თბილი სიტყვებისთვის. მე ძალიან მიხარია, როდესაც მსმენელები გვირეკავენ და ესე თბილად გვილოცავენ, რადგან ჩვენც თბილად ვართ, მათ მიმართ განწყობილი ყველაფერს, რასაც რადიო იმედის გუნდი აკეთებს, ეს ყველაფერი ეკეთება თქვენთვის. ეხლა კი მინდა რამოდენიმე მილოცვა შემოგთავაზოთ, რომელიც ცნობილი პოლიტიკოსები ულოცავენ რადიო იმედს. გულით აღად ულოცავ რადიო იმედს 12 წლის იუბილეს.
მიმაჩნია რომ ეს 12 წელი რაც საქართველოს ისალია ხარცხლიანი წლები იყო ასეთად იყო სერიოზული ინდიკატორი თუ როგორ საქმიანობდა რადიო იმედი ამის დადგენა მომწარიყო მე ვფიქრობ რომ მიუხედავად პოლიტიკური პერიპეტიებისა ამთა უბედითობისა რადიო იმედმა თავის ფუნქციას თავით დებულად გაართელ მის კოლექტივს უსურვებს წარმატებებს უსურვებს რომ მართალი სიტყვა მიეცინოს საქართველოს მოსახლეობისთვის მის ფელ ტერიტორიაზე და დავალი იუბილე მოგვილოცოს რადიო იმედს პატივისცემით ზია ციდიკური ქართულ საზოგადოებას მედია თავისუფლების თვალსაზრისით ახსოვს ძალიან რთული პერიოდები და შედარებით იოლი პერიოდები. რადიო იმედის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ძალიან რთულ პერიოდებშიც ის ახერხებდა, რომ ყოფილიყო ობიექტური და მართალი სიტყვა ეთქვა მსმენელისათვის. ეს ძალიან საჭირო, აუცილებელი რამ იყო ყველასთვის, პოლიტიკოსებისთვისაც, საზოგადოებისთვისაც და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რადიო იმედი ასე გააგრძელებს მომავალში. ფიქრია შეხვედრაზე ახალი მემარჯვენეები. გამოვნებით მოგილოცავთ ამ იუბილესს. ფიქრობ, რომ მართლაც ეს წლები, რომელიც საინფორმაციო სივრცეში გაატარა თქვენმა რადიომ, იყო ალბათ განსაკუთრებული. ერთ-ერთი ყველაზე სასურველი და მუდმივად ჩაძები არხი იყო, რომელსაც ძალიან დიდი ინტერესი და მოლოდი ინტელოდებოდა ბენელი და იყო ძალიან სწრაფა და ოპერატიულად ინფორმაციები. მე ვფიქრობ, რომ ეს წლები არის ძალიან დიდი შრომისა და ძალიან ბევრი ადამიანური რესურსის, ბევრი სიხარულისა და ალბათ ბევრი ძალის მატარებელი. მინდა მოგილოცოთ ეტა ბესერი. რადიო იმედმა ბოლო წლების განმავლობაში მოახერხა ის რაც სამწუხაროდ ვერ შეძლო ბევრმა სხვა რადიო სადგურმა. შეენარჩუნებინა ერთი მხრივ პროფესიონალთა გუნდი და მეორე მხრივ შეენარჩუნებინა ყველა რადიოსთვის განსაკუთრებულად სახასიათო და მე ვიტყოდი უნიკალური თვისება, უდროება და განწყობა. ეს დიდი მიღწევა, დიდი დამსახურებაა და ამას გულითადაც გილოცავთ. არმა ზახვედიანი. How old are you now? Happy birthday. ძალიან მოხარული ვარ რომ ამ წლების განმავლობაში რადიო იმედი გახდა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ყველაზე საყვარელი რადიო ჩვენი მოქალაქეებისთვის, მათ შორის ჩემთვისაც. ყოველთვის ძალიან სასიამოვნო მუსიკით და საინტერესო ინფორმაციით. იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრ დაბადების დღეს მიულოცავთ ახლო მომავალში, უსურვებთ წარმატებებს, ულოცავთ მთელ შემადგენლობას და უსურვებთ პროფესიულ წარმატებებს და პირად ცხოვრებაში ასევე დიდ გამარჯვებებს. დიდი სიყვარულით, ბუკა პეტრიაშვილი. აი ასე ულოცავენ პოლიტიკოსები და მინისტრები ჩვენი რესპონდენტები რადიო იმედს 12 წლის იუბილეს და დადგა დრო გამოვაცხადო დღევანდელი ორიგინალური მილოცვის გამარჯვებული. ეს გახლავთ ქალბატონი ეთერი, რომელმაც მოგვიძღნა საკმაოდ ორიგინალური ლექსი, თუმცა კიდევ ერთი მსმენელია ხაზზე. მოდი დაველოდოთ, იქნებ აჯობოს ქალბატონ ეთერს. მოგესალმებით, გისმენთ. ულოცავ რადიო იმედს და მის ყინვალე კოლექტივს, ის შესანიშნავ თარეს. ეს ქრისტეს რჩეული 12 მოციქულის შესატყვისია. ნამდვილად იმედის მომცემია და დიდი სიამოვნების მომგვრელი. შეიძლება დღის განმავლობაში უსმინო ყველა სახის გადაცემას, გამახნეველდება და სარწმუნოა. ერთი რამე ვისურვებდი, რომ რამდენად მისაღებია, არ ვიცი. მისი დამაარსებლი სულთნათი ბატონ ბადრი პატარკაციშვილის სურათი რომ ყოფილიყოს რადიო იმედის თვალსაჩინო ადგილზე. რადიო იმედის თვალსაჩინო ადგილზე იმედში, დიახ, აი იქ ყოფილი ბატონ, მაგრამ ახლა არ შეიძლება იყოს კიდე, არის შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, არის დამფუძნებლის ფოტო. დიდი მადლობა მოლოცვისთვის, ასეთი სურვილისთვისაც. თუმცა ქალბატონი ეთერი დღეს
დღევანდელი ეთერის გამარჯვებულია. ნამდვილად, ქალბატონო ეთერ, მე გილოცავთ გამარჯვებას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ მოიგეთ სიმბოლური საჩუქარი, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი გაგახსენდებათ ყოველთვის რადიო იმედი, იმიტომ რომ ხართ ჩვენი ერთგული მსმენელი. ეს არის ჭიქა, რადიო იმედის ლოგოთი და ასევე ერთი ბოთლი. უგემრიელესი ღვინო, ასევე რადიო იმედის ლოგოთი. ქალბატონო ეთერი, თქვენ გვისმენთ ალბათ ახლა, შეგიძლია დარეკოთ, გვითხრა თქვენი კოორდინატები, მაგრამ მაქვე გეტყვით, რომ პარასკევს უნდა მობრძანდეთ რადიო იმედის ოფისში. ასეთი იყო დღევანდელი სოცდისკუსია. მე კიდევ ერთხელ ულოცავ ჩემს ერთგულ მსმენელებს, რადიო იმედის 12 წლის იუბილეს და რაც მთავარია, ბარბარობის არაჩვეულებრივ დღესასწაულს მინდა იყოთ ჯამრთელები, ბედნიერები და გვისმინოთ ყოველთვის და დარჩეთ 105.9 მეგაჰერცი ხშირეზე. საერთო სატკივარი, საერთო საზრუნავი, საერთო გადასაწყვეტი, საერთო საზოგადოებრივი აზრი, სოციუმის ყველაზე პრობლემური თემები, დღევანდელობის ყველაზე აქტუალური საკითხები, სოც დისკუსია თამარ თარგამაძესთან ერთად რადიო იმედზე 105.9.